თემატური ახალგაზრდული ბანაკები არის ახალგაზრდობის სააგენტოს ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი, რომელიც ორი წელი აქტუალობას არ კარგავს და პირიქით. მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე, წელს იგი ორ ლოკაციაზე, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის და ყვარლის იუსტიციის სასწავლო ცენტრის ბაზაზე ერთდროულად ხორციელდება. ჩვენი თემატური ბანაკები ახალგაზრდებს აძლევს არაჩვეულებრივ შესაძლებლობას, რომ ოთხი დღის განმავლობაში თანატოლებთან ერთად დაისვენონ სრულიად უსაფრთხო და კომფორტულ გარემოში, გაიჩნონ ახალი მეგობრები, გაუზიარონ ერთმანეთს იდეები, საკუთარი გამოცდილებები, ამავდროულად ჩაერთონ ძალიან ბევრ მრავალფეროვან სპორტულ, კულტურულ, საგანმანათლებლო და შემეცნებით აქტივობებში, დაესწრონ ტრენინგებს და მიიღონ მათთვის საინტერესო და აქტუალურ საკითხებზე ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. თემატურ ახალგაზრდულ ბანაკში მონაწილეობა შეუძლია საქართველოში მცხოვრებ ყველა ახალგაზრდას და ვფიქრობ, რომ მათ ეს შესაძლებლობა, რომელსაც თავაზობს საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ახალგაზრდობის სააგენტო, აუცილებლად უნდა გამოიყენონ. ქუთაისის თემატურ ბანაკში მონაწილეობის მიღება გადაწყვიტე, რადგან ძალიან ბევრი კარგი რამ მსმენია ამ ბანაკის შესახებ. გამიჩნდა შესაძლებლობა, რომ დამეთვალიერებინა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი და ასევე ვიცოდი, რომ სხვა მუნიციპალიტეტის საბჭოს წევრების გაცნობასაც მოვახერხებდი. პირველ რიგში, ჩემი მოლოდინი იყო ლიდერების მიმართ, რადგან ვიცოდი, რომ ძირითადი მამოძრავებელი ძალა არიან ხოლმე პოზიტიური ლიდერები, რაც ნამდვილად გამართლდა. ასევე ძალიან მიყვარს დებატები და გავიცანი სწორედ ისეთი თანატოლები, რომლებიც ემთხვევიან ჩემს აზრებს, იდეებს და ძალიან სასიამოვნო იყო მათთან კომუნიკაცია, ასევე აქტივობები ძალიან გასართობი. ძალიან საინტერესო სემინარები შეგვიძლია დავარქვათ, ჩაგვიტარდა და საკმაოდ ინფორმაციული და პროდუქტიული იყო. განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა გუნდურმა აქტივობამ. ხო, ასეთი ძალისხმევა მე მგონი ძალიან დიდი ხანია არ ჩამიდია არაფერში. იყო ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო, იმიტომ რომ რამდენიმე სხვადასხვა ტიპის დავალების შესრულება გვიწევდა განსხვავებულ ადამიანებს და დაახლოების საუკეთესო გზა არის ალბათ ჩემი აზრით. ქუთაისის თემატური ბანაკი ჩემთვის უნიკალური გამოცდილებაა. გავიჩინე ახალი მეგობრები, გავიგე ძალიან ბევრი საინტერესო და ახალი ინფორმაცია და გარდა ამისა ვიყავით გასრულთ აქტივობაზე სათაფლიის მღვიმეში, რამაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. მე პირადად ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მომეცა აქ ყოფნის შესაძლებლობა.